შენ გახლავართ 7-7-ზე ფეხბურთის ასოციაცია, რომელიც დაფუძნდა შარშან. ვეწევით პროპაგანდას ფეხბურთის განვითარების, მასიური სპორტის სახეობის და აგრეთვე ჩვენ გვაქვს ტურნირი, რომელსაც ქვია მასტერ ლიგა, რომელიც არის უმაღლესი დონე, ასე ვთქვათ, ჩვენი ტურნირების. მასტერ ლიგაში ჩართული არის აფხაზეთის სახელით, აფხაზეთის გუნდი, რომელიც არის დაკომპლექტებული უმეტესწილად იმ ფეხბურთელებით, რომლებიც არიან დიძულებით გადაადგილებული პირები. ძალიან კარგი გუნდია, შემართებული გუნდია, არ ღალატობენ აფხაზეთის სახელს და იმედს ვიტოვებ, რომ კარგი შემადგენლობის შედეგად მივიღებთ კარგ თამაშებს აფხაზეთის მონაწილეობით. ჩვენ აფხაზეთი დებიუტანტი ვართ ამ ტურნირზე. პირველი შეხვედრა წავაგეთ სამწუხაროდ, რაღაც ისე ვერ შევხვდით, ფიჭებიც გვაკლდა და დღევანდელი შეხვედრა მოვიგეთ, ძალიან კმაყოფილები ვართ. მადლობა ყველას, ჩვენ გულშემატკივრებს, პირველ რიგში ბიჭებს. პირველ რიგში ვულოცავ ბიჭებს, ძალიან სასიამოვნოა და კაი ტურნირია და კმაყოფილები ვართ. მადლობა ყველაფრისთვის. წარმატებას ვუსურვებ გუნდს და ასევე მთლიანად ორგანიზატორებს. ტარდება მასტერ ლიგა, უკვე მეორე წელია პირველად იღებს აფხაზეთის გუნდი მონაწილეობას. დღეს მეორე თამაში იყო, გაიმარჯვა ჩვენმა გუნდმა. აფხაზეთის მთავრობის ორგანიზებით დაფინანსება მოხდა ამ გუნდის ფორმების შეძენა. მასტერ ლიგას აქვს თავისი წესები, თითოეულმა გუნდმა საწევრო უნდა შეიტანოს, რომელიც დააფინანსა აფხაზეთის მთავრობამ. დიდ მადლობას უხდით ამისთვის. დიდ მადლობას უხდით ჩვენ ფეხბურთელებს. ჩემთვის მნიშვნელოვანი ის არის, რომ გულზე რაც აწერიათ. აფხაზეთი. ვისურვებდი ერთ რაღაცას, რომ მასტერ ლიგა ჩატარდეს სოხუმში მომავალ წელს. იქ ჩამოვიდეს საქართველოდან ყველა გუნდი და იქ დავხვდეთ ჩვენ როგორც მასპინძლები.